ფსიქოლოგიის მეცნიერება და დოქტორი თამარ ვაშაკიძე შემოგვიერთ და გაბატონო თამარ, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი, რუბრიკის ავტორი პრინციპში და წამყვანი. სიამოვნებით გითმობთ სიტყვას. რა შეკითხვები მოვიდა? მოგესალმებით. მოგესალმებით. შეკითხვა საკმაოდ მრავლად მოვიდა. ზოგი მიაწერს ხოლმე აბიტურიენტი. დავიწყოთ ამით. პირველი შეკითხვა აბიტურიენტი უწერია. აბიტურიენტია, სწორი. თუ არა? აბიტურიენტი. შეკითხვა ასეთია: სწორად წერს თუ სწორედ წერს? როგორია? სწორად ლაპარაკობს თუ სწორედ ლაპარაკობს? სწორედ ალბათ. არა. უი და სწორად. სწორად წინა შეხვედრაზე მე აღნიშნე და კლავ შევახსენებ მაყურებელს, რომ ქართულში და არა მხოლოდ ქართულში, ყველა ენაში გამოიყოფა ერთი ტიპი სიტყვებისა, რომლებიც ფორმობრივად გვანან ერთმანეთს, მაგრამ განსხვავებული მნიშვნელობები აქვთ. პარონიმებს უწოდებენ ასე სიტყვებს. სწორად და სწორედ პარონიმებია. სწორად წერს, სწორად საუ. მაგრამ სწორედ ეს კაცი. ანუ მართებულად. ხო? სწორად ხატავს და ასე შემდეგ, მაგრამ სწორედ დღეს გესტუმრეთ. სწორედ ამ ციგნის ყიდვა მინდოდა. სწორედ ასე იქნება, სწორედ. სწორედ ასეა. ანუ მართებულად არის სწორედ და მაინც და მაინც არის სწორედ. გასაგებია. აბიტურიენტს თქვენ რომ აბიტურიენტი აღარ დაწეროს, აბიტურიენტი. შემდეგი შეკითხვა ეგრეთ წოდებული. ეგრედ წოდებული თუ ეგრეთ წოდებული? თ თ თანხმოვნით იქნება ეგრეთ წოდებული. წერისას ვამოკლებთ ხოლმე და გვექნება ეც წერტილი. დიახ. კი ბატონო. რომელია სწორიო? ადაპტაცია თუ ადოპტაცია? ადაპტაცია ალბათ. ხო, ესეც პარონიმები. ადაპტაცია 10. დიახ. არის შეგუება გარემოსთან. და აქედან სიტყვა ადაპტირებული, ადაპტირება, ადაპტაცია სინონიმებია. ადაპტირება საწყისდან გვექნება ადაპტირებული მიმღეობა, მაგრამ ადაპტაცია აბსოლუტურად განსხვავებული მნიშვნელობის მქონე სიტყვა. და რა არის? შვილა დაყვანას ნიშნავს. შვილებას. ადაპტაცია. ამიტომ ადაპტაცია. ეს ჩვენ მე არ ვიცოდი პირადად. არც მე. იცით, ეს ხშირად არ გამოიყენება. ხო, იშვიათად იხმარება. მაგრამ როცა ადაპტაციის მაგივრად ვამბობთ, ადაპტაციას მაშინ უკვე არა. ეს იგი ადაპტაცია აქტიური სიტყვა. მაგრამ ადაპტაცია არ უნდა ვთქვა. და თუ ვიტყვით, უკვე მას სხვა მნიშვნელობა აქვს. რეალური იქნება თუ რეალისტური? აი ეს ესეც მე მგონი ხშირად შეცდომა ახლა. ეს აი პარონიმები როგორ მომრავდა. აბა. რეალური. როდესაც ამბობენ რეალური გადასახადი, რეალური მოთხოვნები და ასე შემდეგ, სწორია. უფრო ხშირად ამბობენ რეალისტური. აი ეს არის შეცდომა. როგორ შეიძლება რეალისტური იყოს მოთხოვნა? რეალისტური შეიძლება იყოს ხედვა ადამიანისა, რეალისტი ადამიანისა. ეგეთ აბსოლუტურად მართებულია, როდესაც ვამბობთ ილია ჭავჭავაძის რეალისტური ხედვა. ან ნებისმიერი ადამიანის რეალისტური ხედვა, ის რეალისტია პიროვნულად და რეალისტურად ხედავს ამას. მაგრამ რეალისტური მოთხოვნა ვერ იქნება. ვერც ფასები ვერ იქნება რეალისტური. იმიტომ რომ რეალური არის ნამდვილი და რეალისტური ადამიანისთვის დამახასიათებელი რეალისტური შეხედულება ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. ვდგავარ თუ ვდგევარ? დგავარ ალბათ. დგავარ. დი. დგავარ, მე დგახარ შენ, დგავარ ჩვენ, დგახარ თქვენ და ასე დგავარ. დგავარ. ქალბატონო თამარ, თორნე თუ თორნე? აი ესეთ შეკითხვა, ასეთი შეკითხვა. ასეთი შეკითხვა. თო თონეც და თორნეც. ორივე სწორია. თორნეც, ორი ფორმა. ანუ თორნის პური. თო შეგძლიათ იყიდოთ როგორც თონის, ისე თორნის პურები. ასე რომ შეგვიძლია ასე მივითვათ. შეგიძლიათ მივითვათ. რაგბი თუ რეგბი? ესეც გეთქვით. რაგბი. რაგბი, რა თქმა უნდა, რაგბია სწორი, მაგრამ აი ფრჩხილებში რომ ჩავსვამთ ხოლმე, კვადრატულ ფრჩხილებში. რეგბი შეიძლება. ხო, და პარალელურ ხაზებს რომ დავუსვამთ ხოლმე. ეს იმას ნიშნავს ლექსიკონში, რომ არ გასწორდება თქვათ. ეს როგორც შეგვიძლია ინგლისურში dance და dance. მაგრამ, ხო, მაგრამ რა თქმა უნდა, უპირატესობა ენიჭება რაგბის. კეთილი. კი, და ამ დამოიწურე ჩვენ. არა, არა, ჯერ გვაქვს კიდევ რამდენიმე შეგვიძლია. რეკლამაზე გავდივართ, ნუ ეს. ნუ ეს დამკვიდრდა. ეს უკვე საყოველთაო რეკლამაზე გავდივართ. რა თქმა უნდა შეცდომა. მე მაინც მოვკრავ ხოლმე ყურს, კი არ ძალია, მაგრამ მაინც ხანდახან მოვკრავ ხოლმე ყურს. რეკლამაზე გავდივართ, არ არის ლამაზე, არ არის ქართული. ახლა ეთერში რეკლამის დროა. ან ხან მოკლე
pauzis შემდეგ ჩვენ კვლავ დავბრუნდებით ეთერში და უამრავი ვარიანტი არსებობს რომ გავდივართ არ ვთქვათ მაინც ჩვენ ახლა რეკლამაზე გავალთ არ გადართოთ ჩვენ ახლა რეკლამაზე გავალთ არ შეიძლება ჩვენ ახლა ეთერში რეკლამის დროა და ნუ გადართავთ ან რეკლამაზე ვერ გავალთ ფიზიკურად ვერ გავალთ რეკლამაზე ვერ არა ასე თქმი თუ რა თქმა უნდა ენა ყველაფერს ქავატონი თამარ მიღებულ იქნეს თუ მიღებულ იქნას რომელია სწორი ფორმა მიღებულ იქნეს ერთადერთი სწორი ვარიანტია იქნას არა მიღებულ იქნეს საკითხები დაწერილი იქნეს შესრულება ეს ოფიციალური ტონის ოფიციალური სტილისთვის არის ხოლმე დამახასიათებელი უფრო ამიტომ არის აღწერითი წარმოება ყურებადი გაყიდვადი აი ამ ტერმინებზე რას გვეტყვით კიდევ ერთხელ აქ ძალიან პატარა ექსკურსი დასჭირდება ამ საკითხს საერთოდ ათსუფიქსი ბუნებრივია ქართულისთვის ამიტომ ასე ხელაღებით ვერ გეტყვით რომ არავითარ შემთხვევაში მაგრამ ეს ათსუფი ჩვენ უნდა გავარჩიოთ ერთმანეთგან ტერმინი და ჩვეულებრივი სიტყვა რომელსაც ყოველდღურად მოვიყვანთ მაგალითად კუმშვადი კვეცადი აქ რა თქმა უნდა სრულიად ბუნებრივია მაგრამ მიღებადი საკითხი მოსმენადი მუსიკა ყურებადი ფილმი არ არის სწორი განხილვადი საკითხი განხილვადი საკითხიც მე არ მომწონს პირადად თორე ხომ გეუბნებით თვითონ ათსუფიქსი აი ეს არის არც კალკი ბუნებრივია ქართულისთვის მაგრამ გააჩნია რაზმასთან არის განაჩნია მიმღეობის აი გააჩნია საწყის რომელია რომელ სიტყვასთან არის ის შეხამებული უფრო უხდება ტერმინს გრადი და ასეთი კუმშვადი მაგრამ ძალიან დამკვიდრდა ეს ტერმინი. ძალიან დამკვიდრდა. ყველა ხმარობს თითქმის. თითქმის ყველა დიახ თითქმის ყველა იყენებს. ვერაფერს ვერ ვიცი, ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ რეკომენდაცია მივაწოდოთ, უმჯობესია კარგი საყურებელი ფილმია, რა თქმა უნდა, ვიდრე ყურებადი. მე მგონი თვითონ თქვენ გრძნობთ არა ყურებადი. კი, რაღაცა ახალ დამკვიდრებული სიტყვები. მას საინტერესო ფილმია. ხო. საინტერესო, არა, კარგი საყურებელი ფილმია. ამ ფილმის ყურება შეიძლება და არა ყურებადი. აჰა, ეს მეორადების მაღაზია თუ მეორეული? როგორია სწორი ფორმა? მეორადი არ არსებობს. არ არსებობს და იმიტომ მეორეულია ეს. მეორეულია. ტანსაცმელიც მეორეულია და სხვა რამეც თუ აი თქვა, მე მეორეული ყველა შემთხვევაში. მეორეული ტანსაცმელი ჯობია ის სხვა რაღაცეს. ძალიან დიდი მადლობა ქავატონ თამარ, ძალიან საინტერესო. ბევრი რამე გაქვს. ძალიან ბევრი მაქვს და მაგრამ რამდენიმე მაგალითი კიდევ შეგვიძლია 1-2 მაგალითი ბძანეთ და შემდეგ დავამატოთ. კი ბატონო, ისევ აბიტურიენტია, პლაჟი სწორია? არა. პლაჟია სწორი. სანაპირო. სანაპირო, მაგრამ თუ მოს შემოსულია ეს სიტყვა უკვე, ბარბარებად აღარ ითვლება, პლაჟი უნდა ვთქვათ. დიახ. ანეკდოტი თუ ანიკდოტიო თუ ანეკდოტიო და ანეკდოტია სწორი. ანეკდოტი. კი ბატონო. გაბარდავდგება თქვით. ხო, რომანტიკული ამას მოგახსენ, ძალიან საინტერესოა, ძალიან რომანტიკული, თუ რომანტიკული. აი, ძალიან ხშირად გესმის, ხო, რომანტიკული მოგზაურობა, რომანტიკული საღამო, რომანტიკული შეხვედრები, როგორც წესი, ერთ სარწამოს ცდება რომანტიკული. არა, და უფრო ლამაზია და სწორია, რა თქმა უნდა. რომანტიკული შეხვედრები, რომანტიკული მოგზაურობა. შესაბამისად იქნება ფანტასტიკური, ალბათ. რა თქმა უნდა. ეკონომიკური თუ ეკონომიკური? ეკონომიკური. აქაც კუნა ჩავთ. დიახ, ეკონომია და ეკონომიკა კიდეს განსხვავებაა მათ შორის. აი, მაგალითად, ფულს ხარჯავს ეკონომიურად. ფულს, რა თქმა უნდა, ეკონომიურად ხარჯავს. მაგრამ ეკონომიკური საკითხები. ეკონომიკური საკითხები ეს, როდესაც უკვე ქვეყნის ეკონომიკაზე. წუწურაკი იქნება თუ წუწურაკი? არა, კი, ალბათ ხო. კეთილი, ძალიან საინტერესოა მართლაც, ასე ცოტა ხუმრობა ხუმრობით. ხუმრობით, ასე უფრო სწავლობენ სხვადასხვა შორის, როგორც ჩანს აბიტურიენტები. თან მოსაწყენის რომ არ იყოს ჩვენ თანამოყრებისთვის. დიდი მადლობა ქავტონ თამარ, მომავალ ხუთშაბათამდე დაგემშვიდობები. კარგია რომ ასე აქტიურობს საზოგადოება და თქვენ თქვით რომ იმდენი შეკითხვა არის თქვენს მეძე რომ ძალიან კარგი. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. თამარ ვაშაკიძე, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, გახლავთ განთიადის სტუდიის სტუმარი. ახლა კი შემოგთავაზებთ სიუჟეტს იმის